მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. ქვემო ქართლის ტელეკომპანიის ეთერი წარმოგიდგენთ სატელევიზიო გადაცემას რუსთავის ადვოკატი. გადაცემა ეთერში გადის ყოველ სამშაბათს 21 საათსა და 20 საათზე. ჩვენ დღეს ვაგრძელებთ წინა გადაცემის თემას, ეს სახსრულებო წარმოებათა შესახებ და სტუმრად ყავს კი არა და ვაგრძელებთ საუბარს უფროსად ადვოკატ იოსებ შველიძესთან. მოგესალმებით ბატონო იოსებ. მოგესალმებით, მოგესალმებით. ძალიან საინტერესო გადაცემა ქონდა აღსრულებასთან დაკავშირებით, თავისებურებებით, რომელიც მეტნაკლებად განსხვავდება ყველა სხვა სფეროსაგან და ძალიან აინტერესებს მოსახლეობას კიდევ. თუ გავითვალისწინებთ დღევანდელ მდგომარეობას, იქნება ეს ალიმენტის დავალიანებები, ბანკის დავალიანებები თუ ასე შემდეგ, ზოგადად ყველას თუ არა უმრავლესობას აღსრულებასთან აქვს საქმე. ბევრი ხშირად გაურკვეველ ვითარებაში და მდგომარეობაში არიან ხოლმე და გავაგრძელოთ ესე იგი შემდეგი წინა გადაცემის თემა, ესე იგი რა თავისებურებებით ხასიათდება გამოსახლების დროს აღსრულება. ესე იგი გეტ აი მაგალითს მოვიყვან, როდესაც ასახლებენ პიროვნებას უბრალოდ გამოსახლებისას, როდესაც ვთქვათ სარჩელი დაიწერა მარტივად რო ვთქვა თავხსნათ მაყურებელს, ჩემს სახლში ცხოვრობს ვიღაც. ადრე თან ვისაუბროთ, ადრე მოგეხსენებათ. ანუ კითხვას დავამთავრებ და შემდგომ განვავრცოთ რასაც ვენალოთ. ესე იგი ჩემს სახლში იმყოფება უცხო პიროვნება. იქნება ეს მდგმური, რომელიც აღარ გამოდის თუ მანამდე ცხოვრობდა, ვთქვათ იმით ვიყიდე აუქციონით ეს ბინა და დამხვდა ვიღაც პიროვნება შიგნით. აი რასაც ვქნაობდით ახლა, იყო ადრე როცა პოლიციასთან მივიდოდით. სახსრულებო პოლიცია აკეთებდა პირდაპირ განცხადებით. ჩაულებრივი პოლიციაც აკეთებდა. აჩვენებ იმას ამონაცის საჯარო რეესტრიდან და პოლიცია კიდებს ხელს და გამოყავს ეს პიროვნება, რომელიც შეჭრილია, თქვა ჭყალებში, ასე თქვა სახლში. უკანონოდ. ახლა რა ხდება? დღეს უნდა დავწეროთ სარჩელი გამოსახლებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პოლიციას აღარა აქვს ამის უფლება, აუცილებელი გახდა სამოქალაქო, უკვე ერთი ორი წელი იქნება ალბათ სასამართლოში ჩივილი და შემდგომ ამას მოყვება როგორც ფინანსური, ასევე დროით იწელება და შეიძლება რომ რაღაც ერთი წლამდეც კი გაიწელოს და ვერ გამოასახლოთ ეს მინიმუმ, თუ გაასაჩივრა შემდგომ სააპელაციო სასამართლოში. ეს ყველაფერი ბაშთან არის დაკავშირებული, მე შემდგომ საახსრულებო წარმოებისას არის თანხები გადასახდელი. აი როგორ უნდა მოვიქცეთ მე ცოტა ესეთი ცოტა განვახსენოთ. ძალიან მიხვდი რამდენიმე წლის უკან, დაახლოებით 2 წელია რაც ეს წესები შეიცვალა. ადრე იყო ესეთი წესი, ესეთი კანონი, რომ თუ პიროვნება არამარძომიერად ფლობდა, ასე ითქმის სამართლებრივ ენაზე, არამარძომიერად ფლობდა უძრავ ქონებას, უძრავი ქონების ამ ქონების მესაკუთრეს, აქ ჩვენ უძრავ ქონებაზე არის აქცენტი გაკეთებული, უძრავი ქონების მესაკუთრეს ქონდა უფლება პოლიციაში დაეწერა განცხადება, წარედგინა განცხადებასთან ერთად უძრავი ქონების საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი, ნუ თქვათ ბინაზე ეს ალბათ ამონაწერი, რა თქმა უნდა საჯარო რეესტრიდან და ამის საფუძველზე პოლიცია ხდენდა მოქალაქის გამოსახლებას. კანონმდებელმა სიმართლე გითხრა, რითი იხემძღვანელა მე ვერ გეტყვით. ჩემი ვარაუდი და ჩემი მოსაზრებით აქ არის შეზღუდული, ეხლა რაც წესი მოქმედებს, არის შეზღუდული კონსტიტუციური უფლება მოქალაქის საკუთრებაზე ამ შემთხვევაში. და ეხლა როგორი წესი არის? შეზღუდული კი არა და უკაც რაღაც შელახულია. შელახულ ხო, ნუ შეზღუდული იმ კონტექსტში ახლა კიდე კაი სულ არ ართმევენ, თქვათ, მაგრამ ყველა ჯვარი წერია და სოფელში რო ჩახვიდე და ჩამოხვიდე სოფლიდან ამ დროს დაქუდეს უცხო შენს საცხოვრებელ ფარჩი, შენ სარჩელი თუნდა მიმართო სასამართლოს, იმიტომ პოლიცია არ გაეკარება სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე. უნდა მიმართო სასამართლოს სარჩელით. ყველა სარჩელი არის ფასიანი, სახელმწიფო ბაშს ექვემდებარება, თუ სოციალურად დაუცველი არ არის მოქალაქე, ნუ პრინციპში ფასიანია, სახელმწიფო ბაჟი არის გადასახდელი და რა თქმა უნდა დიდი ალბათობით კი არა და თამამად შემიძლია ვთქვა 100%-ით, რა თქმა უნდა მოიგებ ამ სარჩელს.
დაკმაყოფილდება, იღებს ახსულებო ფურცელს, მიიტან სასულ ახსულებს. ამას ლადრო ჭირდება და ახსულებს. აი, მაგრამ ვიდიოს და ახსულებს ეროვნულ ბიუროში, ახსულებს ეროვნული ბიურო ამ სასულებო ფურცლით მოახდენს გამოსახლებას. მე ხა ეს წინადადებები რაც ვილაპარაკე, ალბათ ჩავეტი ერთ წუთში, ხო, წუთ ნახევარში. ცხოვრებისეულად ეს ყველაფერი შეიძლება გაიწელოს, არ ვიცი, ალბათ თვე ნახევარი, მეტი თუ არა. თვე მაინც. მეტი აქ ახლა ერთი გააჩნია რომელიც სასამართლოა და რამდენი საქმე როგორ არის სადღაც მართალია ეგ თვე ნახევარი შეიძლება გაიწელოს მაგრამ აქ შეიძლება გაასაჩივროს ივან ვისაც ვასახლებთ ხო აი ეს ვეღარ გავითვალისწინე მაპატიეთ მართალი ბზად ვაი და გაასაჩივრა ფაქტიურ მეორე ინსტანციაში თქვათ ხო ესეც რა ვიცი რამდენი პირველი მოდით ესე ტარიფირო თქვა პირველი ინსტანციის საჩივარი გამოსახლების ესეთი ტრადიციულად ესეთი ის არის მიღებული იქაც სადაოა შეიძლება არც თვლად სწორი იყოს მაგრამ 120 ლარი არის სახელმწიფო ბაჟი რომლითაც უნდა გამოვასახლოთ აა სადღაც თვე ნახევარი ორი თვე შეიძლება გაიწელოს ეს პროცესი და შემდგომ თუ გაასაჩივრა იმან უჯდება დაახლოებით ანალოგიური თანხა გასაჩივრები შეიძლება ცოტა მეტი რამდენიმე თვე იხანგძლივებს ამას დღეს თუ თქვათ ქირა ღირს 200-300 ლარი თვეში ის 150 ლარის ფარგლებში 5-6 თვით გაიხანგძლივებს ცხოვრებას ის პიროვნება რომელიც შეჭრილია და რა თქმა უნდა შელახულია ამ დამსაქმებელ და შემდგომ კიდე უზენაესა სამართლოში მოკლედ ერთი წელი ისე გაჩერდება იმ სახლში ჩვეულებრივი და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ეს რითიც არ უნდა ეხმძღვანელა კანონმდებელს. არა, მე ვერანაირად მარტო საკუთრება. ხელში მიჭირავს საკუთრება. შეიძლება სადაო იყოს ჩვენ ეთერს მიღმაც ბევრჯერ გვისაუბრი ამაზე, როცა პიდაპი ვერ მткиცდება, ვთქვათ, მე საკუთრეობა და საკუთრების უფლება არის სადაო. არა, მე უნდა ვცხოვრობდე, არა მე და ნუ გასაგები აქ კიდე რაღაცა. მაგრამ მაშინ უნდა გამოვიდეს ის პიროვნება სახლიდან და ედაო 300 თავის საკუთრების. არა, მე რას ვამბობ? ზოგადად სადაო არის, როცა მა ადამიანს როცა ხელში უკავია საჯარო რეესტრის ამონაწერი, სადაც თეთრზე შავად წერია, რომ ესა და ეს პიროვნება პირადი ნომრით ფლობს უძრავ ქონებას, რომლის მიწის საკადასტრო კოდი არის ეს წერტილებიც რო არის შიგადაშიგ ჩაყოლებული. მეტი რა, აი სასამართლო რა არის? აი რა ის სასამართლო ინსტანცია რა რასაკეთებს? კიდე ერთხელ ვამბობ, ეხლა ვინც გვისმენს ადვოკატები, ყველა დამეთანხმება, ადვოკატი არასდროს არ იტყვის 100%-იანად მოგებადი საქმე ან წაგებადი, ან ხო არის თქვა სათუო წაგო. ახქვე ვაცხადებ ღია ეთერში ასეთ საქმეებს 100%-ით მოიგებ, მაგრამ აი რა საჭირო არის ეს ზედმეტი ინსტანცია, როცა მესაკუთრე სახეზია. დაგვავიწყდა იმის თმა, რომ გარდა იმისა, რომ სარჩელის ფასია გადასახდელი, შემდგომ აღსრულებისას უნდა გადაიხადო კიდე. კიდე საახსრულებო ბაჟი არის გადასახდელი. კი ბატონო. აი წარმოვიდგინოთ, რომ პიროვნებას, რომლის სახლში შეიჭრენ, არა აქვს ფული. არ მუშაობს. რა ვიცი, რაღაც. ის ცალკე სარჩელი თუ დამოთხოვა. ინვალიდია, პენსიონერია, უმუშევარია. ეს სახელმწიფო ბაჟი ცალკე სარჩელი თუ დამოთხოვა. კი, მაგრამ ხომ უნდა გადაიხადო სანამ მოთხოვ, ხო? ამ ცალკე სარჩელით იმას რომ თქო, ბაჟი ხომ არ უნდა გადაიხადო კიდე, თუნდაც ალბათ 50 ლარი. ჯერ უნდა შეფასდეს ბინა. არა, არა. თუ საცხოვრებელი. პირველი ბაჟები რაც არის გადახდილი. ეს მოპასუხეს არ დაეკისრება, ეს არის მარტო გამოსახლება. ცალკე სარჩელით უნდა მიმართოს სასამართლოს, რომ ახსრულების თანხები, უბრალოდ ახსრულები მართალიდან დასრულების თანხები მოითხოვო, თქვა თუ გინდა მოი. ანუ არანაირად, აი მე ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ჩემი ეს სუბიექტური აზრია, მაგრამ მე ასე ვფიქრობ, რომ ეს სამწუხაროდ უკან უფრო გადადგმული ნაბიჯია, ვიდრე წინ. რა თქმა უნდა, საკუთრე მესაკუთრე, რომელსაც აქვს ქონება, ვერ სარგებლობს მისით. შეიძლება სადაო იყოს მარტო მე მახსოვს თქვენ ქონდათ ესეთი ფაქტი, ორდერი რო ეკავა ხელში და ხო, ანუ კიდე ორდერი თქვათ იმდენად არ არის, კი არის თქვან, მაგრამ თქვათ ბოლომდე არ არის საკუთრების უფლების დამადასტურებელი და კიდე რაღაც კიდე უფრო ართულებს. ადამიანს ხელში უჭირავს ამონაწერი. რა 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 მოსამართლე და მოსამართლე და კოლეგია და ის რა საჭიროა. რა თქმა უნდა. აი გამოსახლება მივედით იქამდე რომ უნდა გამოსახდეს. სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება ეს თუ ნებისმიერი გადაწყვეტილება საბოლოო აღსრულების როგორ ხდება ამ ხალხის გამოსახლება, როგორ არა ვინასახლებს. აღსრულების ეგი მოდით ასე ვთქვათ
სახსულებო ფურცლით მომჩივანი მიდის ახსულების ეროვნულ ბიუროში, იქაც არის ბაჟი არის გადასახდელი, როგორც რამოდენიმე ხნის წინ ვახსენეთ, და ახსულების ეროვნული ბიურო, სახსულებო პოლიცია ესეთი ორგანო, სახსულებო პოლიცია განმასხვავებელი ფორმაციაცვიათ ქურთუკები თუ არ ვწდები და ახსულების ეროვნული ბიურო ახდენს გამოსახლების პროცესს. გარკვეულ ვადასაც აძლევენ, რომ ნებაყოფლობით მოხდეს, შემდეგ უკვე ფიზიკური იძულებით ხდება მერე. ესე იგი ვერ უპოულობთ მოვალეს. ახსულება თანხასთან არის დაკავშირებული ვალთან და ვერ პოულობთ მოვალეს. მაშინ რა შვება, რა ხდება საახსულებო ბიუროში? აი აქ როგორი რაღაცა არის, ცით ორი პასუხი შეგვიძლია გავცეთ ამაზე. ანუ კანონმდებლობა ითვალისწინებს გამარტივებულ წარმოებას. როცა სასამართლოს გვერდის ავლით ხდება პირდაპირ ახსულების ეროვნულ ბიუროში განცხადების დაწერა და მოვალეზე თანხის დაკისრება. თუ ახსულების ეროვნული ბიურო ვერ პოულობს ამ მოვალეს, სამწუხაროდ ახსულება ვერ ხდება. ეძებენ, ნუ რაღაც პერიოდი ეძებს, ხო? რაღაც პერიოდი ეძებს და მერე გატყობინებენ, რომ ვერ პოულობთო და ან გაიხმიან, ნუ არ ხდება ახსულება, საბუთები იკუდებთ, დევს და დევს, ვერ პოულობენ. მე მქონია ესეთი შემთხვევები, ნამდვილად ვერ პოულობენ, იმიტომ რომ აშკარად იმალებოდა. ეხლა რა ხდება, თუ ეს ყველაფერი სასამართლოს გავლით ხდება? თუ სასამართლოში არ გამოცხადდა, ხო მის დაუსრულებლად ხდება? აი მოდით ვიპოვეთ და სად ვიპოვეთ? აი ეს ჩაულები ვიცით სად არის და ის აგვიხსენით. გამარტივებული წარმოება როგორ ხდება სანამ სასამართლო? გამარტივებული წარმოებისას ახსულების ეროვნულ ბიუროს თუ იპოვა მოვალე, ასე რომ ვთქვათ, კონტაქტი დამყარდა, მას ჩაბარდება წერილი, რომლის მიხედვით ეძლევა ადგიანი ვადა, ან დაადასტუროს ვალი, ან უარყოს ეს ვალი. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, არსებობს ხელწერილი ნოტარიულად დამოწმებული, რომლისაც ახსულება ვერ მოხდება, ნოტარიუსი აკეთებს ხშირად ახსულებას, სახსულებო ფურცელს წერს, მაინც გამარტივებული წესი წარმოებისას უნდა დაადასტუროს იმან, ხო? ნოტარიუსი კი მართალი ბრძანდებით, ნოტარიუსი ამ შემთხვევაში ნოტარიალური ხელწერილიც რო არის, თქვა დოკუმენტი, აქ უბრალოდ ერთი პლუსი აქვს ამ ნოტარიუს ხელწერილს, ის ვერ უარყოფს თავის ხელმოწერას. ვერ ითქვის, რომ მიარყოფილვარო. ხო, მაგრამ გამარტივებით წარმოებისას, მაგრამ გამარტივებული წარმოებისას მას მისდის წერილი, რომ თქვა, ჩვენ გაქვს ამდენი და ამდენი ვალი და 10 დღეში ან თლიანად დაფარევალი, ან უარყავი ეს ვალი. მოქალაქეს, მოვალეს აქვს უფლება თუ არ ეთანხმება ამ თანხას, უარყოს, რომ მე თქვა, ამდენი კი არ მაქვს, იმდენი მაქვს. ა საერთოდ ნებისმიერი კუთხით უარყოს. ხო, ანუ მაგალითად 100 ლარი კი არა მაქვს, პირობით ციფრებს ვამბობ, 100 ლარი კი არა მაქვს, 99 ლარი მაქვს. ახსულების ეროვნული ბიურო ამის შესახებ ატყობინებს კრედიტორს, რომ აი შენ თურმე 100 ლარს ოთხოვ, 100 ლარი კი არა აქვს, 99 ლარი აქვს, რა ვქნა. თუ კრედიტორი ამ თანხას ეთანხმება, მაშინ 99 ლარზე დაიწყება ახსულება და იმ ერთ ლარზე ვეღარაზუს ვეღარ შეედავები. და თუ არ დათანხმდები ამ თანხას, ეხა მე ხო ხდებით, ხო, პირობით ციფრებს ვასახელებ, თუ არ დათანხმდები ამ თანხას, ხო, მაშინ წყდება სახსულებო წარმოება, გამარტივებული წესი და მიდივარ წესი და სახსულებო ახსულების ეროვნული ბიურო გეუბნება მიმართე, ანუ სადაოა თანხა, შენ 100 ლარს გეუბნები, ვთქვათ, ის 99 ლარს გეუბნები, ანუ ვერ თანხმდები. ხო, ან თანხასა და ვან ფაქტით შეიძლება სადაო იყოს. ხო, ზოგადად ფაქტით და წადით სასამართლოთ იდავეთ, მაგრამ თუ სასამართლო გადაწყვეტილება არის მარტივად რო ვთქვა, რომ ამ დამპირონებას დაეკისროს თანხა, ვთქვა, ის იმალება თუ არ იმალება, ახსულების ეროვნულ ბიუროს ეს აღარ აინტერესებს, ანუ სახსულებო ბიუროში თუ აქვს სახსულებო ფურცელი რომ მიმაქვს, ის იწყებს ახსულებას. ესე იგი, სახსულებო ბიუროს როგორ ხდება ახსულება? ვაგზელებ თემას და კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით, უძრავ ქონებასთან დაკავშირებით, როგორ ხდება ახსრულება?
ანუ თუ აქვს მიცა ახლი ბინა რა ვიცი თქვათ გადაწყვეტილება არის გამოტანილი გინდა გამარტივებული წარმოები გინდა სასამართლოს ზალით ანუ გამარტივებული წარმოებით იძულებით ახსულებაზე ბძანება ახსულების ეროვნულ ბიუროს ხელმძღვანელი მუშაკი აწესებს ხელს ამ ბძანებას და უყადაგდება ეს ქონება ხო ქონება მანამდე უყადაგდება ან განცხადებლის მანამდე ან განცხადებლის ანუ კრედიტორის მოთხოვნით ან იძულებით ახსულება ბძანების იძულებით ახსულების შესახებ ბძანების შემდეგ თვითონ ახსულების ეროვნულ ბიურო აყადაღებს ყველას და ყველაფერს და თუ სასამართლოს ზალით არის ეს გადაწყვეტილება ანუ მიღებული იქვე სასურველია ხა არ არის სავალდებულო მაგრამ სასურველია რომ სარჩელის უზრუნველყოფისად სარჩელის უზრუნველყოფის მიზნით კრედიტორმა მოითხოვოს ქონების დაყადაღება ქონების დაყადაღება სასურველია დაკონკრეტებული იყოს რა ქონების უძრავი ქონების დაყადაღდა დამთავრდა ყველაფერი ხდება ახსულება და ბოლოს სამივდივარ სამი გვაქვს უძრავ ქონ რა სად მიგვაქვს უკაცო ქონებას რა ემართება ბოლოს ანუ გავაქვს აუქციონზე ხომ აუქციონზე გადის არა ისეთი საინტერესო კარგად შემეკითხეთ სად მიგვაქვს ჩვენ არსა და არ მიგვაქვს ქონება ახსულების ეროვნული ბიურო ახდენს მის რეალიზებას აუქციონის წესით აუქციონამდე სანამ თანხა რაც ამოვა თანხა ჯერ უნდა დაიფაროს ახსულების ეროვნული ბიუროს ხარჯები და აუქციონის ხარჯები და რაც რჩება წარიმართება კრედიტორის ვალდებულების დაფარვაზე და თუ კიდე რამე დარჩა ის უბრუნდება მოვალეს. გასაგებია. სანამ აუქციონი დაინიშნება, როდესაც აფრთხილებენ პიროვნებას აძლევენ ვადას, 7 დღიან ვადას, რომ გადაიხადა ეს თანხა, თორე მოიქცევით უკიდურესად, ასე ვთქვათ. შესაძლებელია თუ არა რომ აუქციონამდე რაღაც გაიწელოს ან შეჩერდეს წარმოება, საახსრულებო წარმოება და ვის მიერ შეიძლება ეს რომ შეჩერდეს. გასაგებია, კანონმდებლობა ითვალისწინებს ორ შემთხვევაში ახსრულების შეჩერებას. ერთი არის თავად მოვალის განცხადების საფუძველზე თუ რაიმე ფაქტობრივი გარემოებები არის ისეთი, ან თუნდაც მაგალითად სისხლის სამართლის დანაშაული არის ჩადენილი ამ საქმესთან დაკავშირებით და ბუნდოვანია ეს ახსრულება, ახსრულების ეროვნული ბიუროს ხელმძღვანელი თავისი ბძანებით აჩერებს ამ ახსრულებას. და კრედიტორის მოთხოვნით ხო შეიძლება რომ არა, დროებით შევაჩერო. კრედიტორ, ეხლა რაღაც დაპირდნენ შეთანხმებით. ხო, მე აი მივალიქამდე. შეიძლება შეაჩეროს უბრალოდ ორი მართალი ბრძანდებით, ორი მე ვიგულისხმე არაკრედიტორი. ერთი არის სასამართლოს ზალით, ისევე ანუ მოვალეს შეუძლია სარჩელი აღძრას, თუ რამე სამართლებრივი უსწორობა არის ამ ახსულებაში და არ ეთანხმება ამ ახსულებას, მას აქვს უფლება მიმართოს სასამართლოში და თუნდაც ახსულებო ფურცელს არ ეთანხმებოდეს, მასში მოყვანილ თანხებს არ ეთანხმებოდეს, ან ახსულების პირობებს არ ეთანხმებოდეს და სასამართლოში შეუამდგომლოს სარჩელის უზრუნველყოფისათვის დროებით შეჩერდეს ახსულება. წინამდებ შემთხვევაში მისასარგებლოდ რო გადაწყდეს საქმე უკვე ახსრულება რო ჩატარებული იყოს შედეგს ვერ მიაღწევს. ანუ აზრი არა აქვს და თვითონ კრედიტორსაც შეუძლია მიმართოს ახსრულების ეროვნულ ბიუროს. აქ ორი მომენტი არის. თუ ბძანების გამოცემამდე, ანუ იძულებითი ახსრულების ბძანების გამოცემამდე შეთანხმდა კრედიტორი და მოვალე გრაფიკზე, სანამ ეს გრაფიკი მოქმედებს, მანამდე მხარეები ანუ ახსულება არ არის შეჩერებული. თუ ბრძანების შემდეგ მიმართა ბრძანების შემდეგ იძულებითი ახსულების ანუ როცა იწევს შემდგომ გადაეცემა აუქციონს ხო? უკვე ხო აი როცა ჯერ არ გადაცემულა, მაგრამ აი ამ სტადიაში ანუ როცა დაიწერება ბრძანება იძულებით ახსულებაზე. ამ შემთხვევაში კრედიტორს აქვს უფლება შეაჩეროს მხოლოდ და მხოლოდ 3 თვით. და ყველაზე მთავარი რაც არის სანამ ეს 3 თვე გავა აი თუნდაც ერთი დღით ადრე მაინც პირობითად ან ორი დღით ადრე კრედიტორი აუცილებლად უნდა მივიდეს და განაცხადოს წერილობით რა თქმა უნდა იძულებითი ახსრულების განახლების თაობაზე. ეს ვადა აი თქვა დაწერა რომ გთხოვთ შეაჩეროთ 3 თვით და შემთხვევით გაუშვა ეს ვადა დაავიწყდა მისვლა.
ამ სამი თვის გასვლის შემდეგ თუ მანამდე კრედიტორს არ აქვს წერილობითი მითითება რომ განაახლეთ იძულებითი აღსრულება ამ და ისე გავიდა ეს სამი თვე აღსრულების ეროვნული ბიურო წვეთ საქმის წარმოებას და აღარ გაგიძეს ეგ შეწყდება ეს წარმოება ამ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და ორი პატარა კითხვას დავსვამ ესე იგი უძრავი აღსრული რომ რა ნივთებზე შეიძლება რომ არ მოხდეს აღსრულება რა შეიძლება იყოს რომელსაც არ შეიძლება დაედოს ყადაღა მოძრავ ნივთებს აი შემოდიან სახლში წინაგადაცემაში ვისაუბრეთ ჩვენ და სახლში აყადაღებენ სხვადასხვა ნივთებს იქნება ეს კამერები ვაგიდები ნიმუშად ვიტყვი პირველი რაც თავარია აღსრულება ვერ მიექცევა საცხოვრებელ ფარდზე თუ ის არის სოციალურად დაუცველი საკუთრებაში და არ არის იპოთეკი დატვირთული. ანუ თუ სოციალურად დაუცველი საკუთრებაში არის და იპოთეკით არის დატვირთული, მაშინ იმ ბინაზე მიექცევა აღსრულება, ანუ ბინას გაყიდიან მარტივად რო თქვათ, მაგრამ თუ ზოგადად არაუზრუნველყოფილი ვალდებულება ქონდა სოციალურად დაუცველს და უბრალოდ ისე არის რომ მარტო ETS ბინა აქვს, ხო? აღსრულების ეროვნული ბიურო ამ ბინას ვერ შეეხება, მაგის შანსი არ აქვს. გარდა ამისა ნივთებს არის საყოფაცხოვრებო ნივთები, რომელიც არის პირველადი მოხმარების ნივთები, გარკვეული თანხები, რომელიც საჭი პროდუქტები საკვე პროდუქტებს აგულისხმობს. ტეპშები, ჩანგლები და ასე საკვე პროდუქტები, ფულადი თანხები, აი საყოფაცხოვრებო ნივთები, მათ შორის და რომელზე ცხოვრებისათვის მნიშვნელოვანი ნივთები სამიც მაგიდაც რომელიც არ აღიწერება და რომელიც შეიძლება დაყადოს ეს არ უნდა აღიწ ანუ ეს არ ეკუთვნის ამაზე აღსრულება ვერ მიიქცევა და შესაბამისად ყადაღის ნუსხაშიც არ შეიტანება და ხო და მაგას ვამბობ ეხლა ისიც თქვათ რა შეიტანება ყადაღის ნუსხაში ბოდიში მოხდით დავამატებ კიდე პროფესიო ანუ პროფესიიდან გამომდინარე პროფესიონალური საქმიანობისათვის საჭირო მაგალითად თუ არის პიროვნება მუსიკოსი მის თქვათ მუსიკალურ ინსტრუმენტებს ყადაღა ვერ დაედება. კარგიც. რა შეიტანება? ის იმაზე შეიძლება იძულებითი აღსრულება მიქცეული იქნას. ჩვენ ამაზე წინაგადაცემაში ვისაუბრეთ, ამას თავისი წესი აქვს, ანუ მის რეალიზებასაც და ამ ყადაღის ნუსხიდან, ანუ ყადაღიდან ამორიცხვასაც თავისი წესი აქვს. გასაგები. კარგი, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. გემშვიდობებით, პატივცემულ ტელემაყურებელებს, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებოდეთ.